Kantle bisamnistros irgulio atexilaji otars kide vertigmiri daemata. Kokas sefertelatze ministris moadgile romelits jurnalistis eks ganskhoebul shekitvas erti da igive tsinadadebit pasukhobs. Arada sefertelatzes mediastan mushaobis gamotsdileba jer kidev mokkavshiridan aqs. Ganatlebis sistemashi sasjel axsulebis samministrodan mokhta, tumtsa karieras is mokhalaketa akhalgazduli kavshiridan itsqebs. Ministris moadgile sakutari ganskhadebebis gamo quradghebis tsentshi pirvela darxteba. Ჩვენი ამოცანა იყო რომ მეტი კომფორტი შეგვექნათ. ჩვენი ამოცანა არის თითოეულ პედაგოგს შეუქმნათ კომფორტული გარემო. ჩვენი ამოცანა იყო რომ მეტად უფრო კომფორტული. გამეორება რომ თხოვნის დედა ალბათ ამის დამტკიცებასა და განათლების მინისტრის მოადგილეს პირველ არხთან ინტერვიუში. უფრო მეტი კომფორტი როგორ ჟურნალისტის ექვს შეკითხვას მან იდენტური პასუხი გასცა. ჩვენი ამოცანა არის პედაგოგს შეუქმნათ მეტი კომფორტი. განსხვავებული პასუხები მხოლოდ მეშვიდე და მერვე კითხვას მოხვა. კაცრი კრიტერიუმების შემოღებისაკენ დამდულოთ. და რატომ? მეცხრე კითხვამ კი კოკა სეფერტელაძე გააქცია. ეს ინტერვიუ სოციალური ქსელების ჰიტად იქცა. კოკა სეფერტელაძეს ფეისბუქზე საპატიო ვირტუალური დაფაც კი მიუძღვნეს. ინტერვიუს ავტორი დავით პაიჭაძე სეფერტელაძის პოპულარიზაციაში თავის წვლილს უარყოფს. ჰიტად მე ეს არ მიქცევია, ჩემი წვლილი მათ ნულოვანია. პატეოსთან ვწელობდი ჩემი პროფესიული მოვალეობის შესრულებას, ანუ იმ კითხვებზე პასუხის მიღებას, რომელიც მიმანჩნევ ჩემი შეკითხვები არ არის მარტო, იმიტომ რომ თქვენს მეზე და სხვა ჟურნალისტებს კითხოს სვანთ მოქალაქეთა სახელით. უკვე მეორე დღეა გულიანა დიცინის პიარ ტექნოლოგის სოსო გალუმაშვილი, თუმცა მიიჩნევს, რომ საზოგადოებას განათლების სამინისტროსგან სხვა მოლოდინი აქვს. ეს ადამიანი არის განათლების მინისტრის მოადგილე და განათლებისადმი ქართველების დამოკიდებულება ასეთი ტიპის აგდებითი არ შეიძლება. ჟონგლიორობა შეიძლება ბევრი თემებით, შეიძლება გარკვეული შოუც კი დადგა, მაგრამ არა განათლებაში. სეფერტელაძის თემა დღეს მინისტრამდეც მივიდა. დიმიტრი შაშკინისგან განსხვავებით კომენტარს ყოფილი მინისტრი კახა ბენდუქიძე არ გაქცევია. ჩანაწერის ნაწილი ნახმენ დამეცინის ნაწილი. კოკა სეფერტელაძის ისეთივე მოსაწყენი ჩანაწერი, რომელზეც კახა ბენდუგიძეს ჩაეძინა, ინტერნეტში ბევრია. მაშინ პირველმა მან მისროლოს ქვა. დადგნენ უკვე აღამახმათხანის მურვანყროს და აბიბ იბნ მასლამას გვერდით. აი ამ ტერიტორიაზე, სადაც ხარ ჩვენ დგავართ, იქნება სემირამიდას დაკიდული ბაღები. აქ წარმოდგენილი დამწერლობის ნიმუშები არის ნომერ პირველი საგანი საგანთა შორის.